Ես Եվրոպայից 5 քաղաքში քართველი ემიგრანტები კოალიციის მხარდამჭერ აქციას გამართავენ. მხარდამჭერი აქციები პარიზში, ათენში, მიუნხენში, ჟენევასა და ანტვერპენში გამართება. შვეიცარიაში აქციას ორგანიზებას გოგლა ჟვანია გაუწევს, რომელიც ამჟამად ჟენევაში იმყოფება. როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, მასშტაბური აქციები ჩატარდება პარიზსა და მიუნხენში. სამ საათზე ქალაქ ანტვერპენში ბელგიაში ვიზრდებით ქართველი ემიგრანტები. Ჩვენ თავს უჭერთ საქართველოს მიმდინარე მოვლენებს, მათ შორის გურიაში რომელმა გაიმართა საპროტესტო აქცია და აქაური ემიგრანტები უერთდებით მოკლედ ქართულ ოცნების აქციას.